Irtuli șantaji dres mkhold Washingtonis ken ariqo mimartuli Kremlis diktatorma pirdapir daasakhla kidev ori mtavari samizne Parizi da Londoni. Ruset sursi tsodes rogori am ori birtuli sakhmtsipos poziția da gegmebi Ukrainis omtan dakavshirebit. Sitqit gamosvlidan sul randomime tsutshi Vladimir Putin mo pasukhits miigo dasavleli liderebi miichnevan rom Kremlis diktatori tavadoi meorebs scenars romelmats ukve dashala sabchota kavshiri. Chveni jurnalisti Guga Maisuradze guerteba temis detalebit pirdapir etershi Guga am წუთებში შეერთებული შტატების პრეზიდენტი სიტყვით გამოდის ვარშავაში რა განაცხადა ჯო ბაიდენმა ვლადიმერ პუტინის პასუხად. Შეიძლება ითქვას, რომ ამ წუთებში პოლონეთის დედაქალაქ ვარშავაში ისტორიულ მომენტს უყურებს, ისტორიულ მოვლენას უყურებს მაყურებელი ჯო ბაიდენის სიტყვით გამოდის ათასობით პოლონელის წინაშე, რომელიც გამოვიდა პრეზიდენტის სასახლესთან. ასევე იქ იყოფება მაია სანდუ, მოლდოვის პრეზიდენტი, პოლონეთის პრემიერ-მინისტრი და ასევე პოლონეთის პრეზიდენტი ანჯეი დუდა. რამდენიმე წუთის წინ დაიწყო თავისუფალი სამყაროს ლიდერმა ჯო ბაიდენმა მიმართვა პოლონეთში, ვარშავაში, სადაც მან უმნიშვნელოვანესი გზავნილები გააკეთა. როგორც ჩანს, Americas Putinis Mukaris namdulad areshinia dres Vladimir Putinma sagangebot chanishnul tatpirze romelits federalur mimartvas da federalur mimartvas sadats isaubra man rom is gadioda egret tsodebul New Startis khelshekrulebidan romelits birtuli Araqis limitirebas isakhavda ori kveqnisa sheileba itkves rom amis shemdeg uke moqva gamokhmaurebebi da qvela sainteresebda tu rogori ikneboda Amerikis prezidentis pasukhi Putinis mimart randomime tsutis in Joe Bidenma Putinis pirdapir utkhra rom is იტყუებოდა და ატყუებდა რუს ხალხს, მაგრამ მიმართა რუს ხალხს და უთხრა, რომ არც ერთი დასავლური ქვეყანა, გაეროსა და ევროკავშირის წევრი არც ერთი ქვეყანა არ აპირებს იმას, რომ დაესხას რუსეს თავს. მილიონობით რუსი არ წარმოადგენს საფრთხეს ცივილიზებული სამყაროსთვის და მეტიც, ვლადიმერ პუტინი მათ ატყუებს. ვლადიმერ პუტინმა ომი მთავად აირჩია, ყოველი ომის მიმდინარეობის დღე არის ვლადიმერ პუტინის არჩევანი და მას შეუძლია, რომ თავისუფლად დაამთავროს ომი მისი ერთი სიტყვით. ასევე ჯო ბაიდენი რამდენიმე ახლას მიმართავს პირდაპირ ეთერში პოლონეთის მოსახლეობას, რომელიც პრეზიდენტის სასახლესთან არის შეკრებილი. ის საუბრობს იმ უმნიშვნელოვანეს დახმარებაზე, რომელიც დასავლეთმა გაუწია უკრაინას და კიდევ ერთხელ მტკიცედ და მკაფიოდ გამოხატა მხარდაჭერა უკრაინის მიმართ. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ნამდვილად ისტორიული ტურნე. ჯერ კიდევ გუშინ არავინ არ იცოდა, რომ პრეზიდენტი ჯო ბაიდენი კიევში ჩავიდოდა, თუმცა ასე მოულოდნელად პრეზიდენტი გამაყრუებელი საჰაერო განგაშის სიგნალის ფონზე კიევის ქუჩებში ვოლოდიმირ ზელენსკის ხვდებოდა. დღეს კი ის პოლონეთის პრეზიდენტს და პოლონეთის პრეზიდენტს შეხვდა და ახლა ამ წუთებში როგორც გითხარით მიმართვას ავრცელებს. მინდა მიმართო რუს ხალხს, გაეროსა და ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები არ ვაპირებთ დავესხათ თავს რუსეთს, როგორც დღეს ეს პუტინმა განაცხადა. მილიონობით რუსი მოქალაქე ჩვენი მტერი არ არის, ისინი იცხოვრებენ მშვიდობით მეზობლებთან ერთად. პუტინმა აირჩია ეს ომი, ომის ყოველი დღე მისი არჩევანია, მას შეუძლია ერთი სიტყვით დაასრულოს ომი. დიქტატორი იმპერიას ვერ აღადგენს და ვერ შექმნის. უკრაინა რუსეთის მსხვერპლი ვერასოდეს გახდება. რუსეთმა კაცობრიობის წინაშე ძალიან ბევრი დანაშაული ჩაიდინა, მოკლეს მშვიდობიანი მოქალაქეები, გაუპატიურეს ადამიანები, მოიპარეს უკრაინელი ბავშვები, განადგურეს სკოლები და ბაღები. რუსეთის მიერ უკრაინაში ჩადენილ დანაშაულებებზე თვალს ვერ დავხუჭავთ. ერთი წლის წინ ყველა ფიქრობდა, რომ კიევი დაეცემოდა, თუმცა გუშინ იქ ვიყავი და ვიტყვი, რომ კიევი ამაყად დგას. უკრაინაში შეჭრის დროს მათ არამხოლოდ უკრაინის ძალების მოსინჯვა, არამედ ევროპისა და ნატოს შემოწმება სურდათ. რუსეთს აინტერესებდა დემოკრატია მუშაობს თუ არა, რუსეთს აინტერესებდა შევძლებდით თუ არა გაერთიანებას. დღეს ყველა ხედავს, რომ სოფლიო თვალი არ დახუჭა და გაერთიანდა და გაძლიერდა. ომიდან ერთი წლის შემდეგ ყველა ხედავს, რომ ჩვენ დემოკრატიას ვიცავთ. გუშინ პატივი მქონდა კიევში პრეზიდენტ ზელენსკისთან დიალოგი გამემართა. მე მას ჩვენი მხარდაჭერისა და დახმარების გაგრძელების პირობა მივეცი. მოსკოვში ამას ვერ იფიქრებდნენ. მსოფლიო უკრაინელი ერის გმირობას მხარს დაუჭერს. პუტინის არმია გარბის და დამწვარ ტანკებს ტოვებს. პუტინს არ უნდა, რომ ნატო ფინეთში შევიდეს, თუმცა ის მიიღებს ნატოს ფინეთშიც და შვედეთშიც. მოსკოვში ნატოს დაშლა სურდათ, თუმცა უფრო ძლიერი და დიდი ალიანსი მიიღეს. პუტინი ფიქრობდა, რომ ევროპა გაერთიანებას ვერ შეძლებდა. ყველაფერი პირიქით მოხდა. დღეს ჩვენ რუსული ნავთობიც კი არ გვჭირდება. დღეს ყოველწლიურ ფედერალურ სამიზე რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა თქვა, რომ ის ამერიკის შეერთებულ შტატებთან გაფორმებულ ხელშეკრულებას, რომელიც 2011 წელს გაფორმდა, რომელიც ცნობილია ახალი სტარტის სახელით, ტოვებდა ოფიციალურად ეს ითვალისწინებდა ბირთვული შეიარაღების კონტროლს და ლიმიტის დაწესებას ორი გიგანტ სახელმწიფოს შორის შეიარაღების რაოდენობასთან დაკავშირებით. შეიძლება ითქვას, რომ ამით ვლადიმერ პუტინმა შეეცადა, რომ სრულიად დაენგრია შეიარაღების არქიტექტურა. ამ ყველაფერს მოყვა ძალიან მკაცრი განცხადებები, მაგალითად ნატოს გენერალ
გენერალური მდივნის იან სტოლტენბერგის მხრიდან ის ამბობს რომ როგორც ჩანს პუტინი მშვიდობისთვის არ ემზადება ასევე ამ ყველაფერს გამოეხმაურა ამერიკის სახელმწიფო მდივანი რომელმაც განაცხადა რომ ეს იყო პუტინის მხრიდან ძალიან გაუაზრებელი ნაბიჯი და მან მოუწოდა რომ დაელაპარაკებინათ ახლიდან აი ამ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით რადგან მიუხედავად არსებული გეოპოლიტიკური ვითარებისა და მიუხედავად იმ დაძაბული ურთიერთობისა რომელიც ახლა ამერიკასა და რუსეთს შორის არსებობს მაინც არსებობს სივრცე იმაზე რომ ამ ყველაფერზე ილაპარაკონ ასეთია დღევანდელი ინფორმაცია პუტინი როგორც ჩანს მსოფლიოს კიდევ ერთხელ ბირთვული ომით აშანტაჟებს თუმცა რამდენიმე წუთის წინ ჩვენ მოვისმინეთ ჯო ბაიდენის პასუხი რომელმაც შესაძლებელია ითქვას რომ პუტინს პირდაპირ უთხრა რომ მას მისი არეშინია მათ სურთ სტრატეგიული მარცხი მოგვაყენონ და ძვრებიან ჩვენ ბირთვულ ობიექტებზე. ამიტომ დღეს იძულებული ვარ განვაცხადო, რომ რუსეთი წვეთ სტრატეგიული შეტევითი შეიარაღების შესახებ ხელშეკრულებაში მონაწილეობას. ვლადიმერ პუტინი ისევ ბირთვული ომით იმუქრება. უკრაინაში ჩიხში შესულმა რუსეთის პრეზიდენტმა დასავლეთზე შურისძიება ასე გადაწყვიტა. პუტინი ეგრეთ წოდებული ნიუ სტარტის შეთანხმებიდან გავიდა. ვლადიმერ პუტინმა მსოფლიო შეიარაღების არქიტექტურის დარღვევა მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც ბაიდენი კიევში ისტორიული ვიზიტით ჩავიდა და რუსეთისთვის გაჭიანურებული ომის ფონზე უკრაინელებს უპირობო მხარდაჭერა კიდევ ერთხელ აღუთქვა. ჩვენთვის კარგადაა ცნობილი ვაშინგტონში ზოგიერთი მოხელე უკვე საკუთარი ბირთვული იარაღის გამოცდაზე ფიქრობს. იმის გათვალისწინებით, რომ ამერიკაში ახალი სახის ბირთვული საბრძოლო მასალის შემუშავება მიმდინარეობს. ასეთი ინფორმაცია არსებობს. ამ სიტუაციაში რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ და როსატომმა უნდა უზრუნველყონ რუსული ბირთვული იარაღის გამოცდის მზაობა. რა თქმა უნდა, პირველი ამას არ გავაკეთებთ, მაგრამ თუ ამერიკის შეერთებული შტატები გამოცდას ჩაატარებს, ჩვენ ჩავატარებთ. სანამ ამ შეთანხმებას დაუბრუნდებით, ჩვენ უნდა გავიგოთ მაინც რაზე აქვს პრეტენზია ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ისეთ ქვეყნებს, როგორიცაა საფრანგეთი და დიდი ბრიტანეთი, და როგორ გავითვალისწინებთ მათ სტრატეგიულ ბირთვულ ალიანსს, ანუ ალიანსის ერთობლივი იერიშის პოტენციალს. ნიუ სტარტის ხელშეკრულება ვაშინგტონსა და მოსკოვს შორის 2011 წელს გაფორმდა. ეს ახალი ეტაპი იყო მსოფლიო პოლიტიკაში. ხელშეკრულება სტრატეგიული და ტაქტიკური ბირთვული შეიარაღების შეზღუდვას გულისხმობს. ანუ ბირთვული სახელმწიფოები ერთმანეთს უთანხმდებიან რაკეტების ოდენობას. გეგმის მიხედვით სტრატეგიული ბირთვული შეიარაღების მაქსიმალური ლიმიტი 1550 ბირთვულ ქობინამდე იყო შეზღუდული, ხოლო საკონტინენტთაშორისო ბალისტიკური რაკეტების დაახლოებით 800-მდე. იგულისხმება სტრატეგიული ბომბდამშენი, წყალქვეშა გემი და გამშვებებიც. შეთანხმება ერთმანეთის კონტროლსა და შემოწმებასაც ითვალისწინებდა. შეთანხმებას ხელი შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ და დიმიტრი მედვედევმა მოაწერეს. Today is an important milestone for nuclear security and non-proliferation and for US პუტინის ახალმუქარას პასუხის გარეშე არ ჩაულია. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი, რომელიც ახლა თურქეთში იმყოფება, ამბობს, რომ პუტინის მხრიდან ეს ძალიან სამწუხარო და სრულიად უპასუხისგებლო განცხადებაა. ახლა ამერიკის შეერთებული შტატები ყურადღებით დააკვირდება რასიზმს რეალურად რუსეთში. სახელმწიფო მდივანი ამბობს, რომ ეს შეთანხმება ორივე სახელმწიფოსთვის უსაფრთხოების გარანტიაა და მიუხედავად მსოფლიო ახალი დღესასრიგისა, ამაზე სასაუბრო სივრცე ისევ არსებობს. არა აქვს მნიშვნელობა რა ხდება მსოფლიოში ან ჩვენს ურთიერთობებში. ამერიკის შეერთებული შტატები ყოველთვის მზადაა დაელაპარაკოს რუსეთთან სტრატეგიული შეიარაღების ლიმიტირების საკითხზე. ჩვენ ყურადღებით დავაკვირდებით, რას იზამს რუსეთი. ბაიდენის ადმინისტრაცია უზრუნველყოფს, რომ ამერიკა იყოს შესაბამის მზაობაში ქვეყნისა და პარტნიორების უსაფრთხოებისთვის. უფრო მძიმე იყო ნატოს გენერალური მდივნის განცხადება. იენს სტოლტენბერგი დარწმუნებულია, რომ პუტინი მშვიდობისთვის არ ემზადება. ახალ გეოპოლიტიკურ რეალობაში კი არსებობს იმის საფრთხეც, რომ ჩინეთმა პუტინს ტერორისტულ ომში მხარი დაუჭიროს. არანაირი ნიშანი არ ჩანს, რომ პრეზიდენტი პუტინი მშვიდობისთვის ემზადება. კიდევ უფრო მზარდია შეშფოთება ჩინეთის მიმართ, რომელიც შესაძლოა გეგმავდეს უპრეცედენტო დახმარება გაუწიოს რუსეთს. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ რუსეთი გადახედავს მის გადაწყვეტილებას და პატივს სცემს არსებულ შეთანხმებას. მეტი ბირთვული იარაღი და ნაკლები კონტროლი მსოფლიოს უფრო საშიშ ხდის და ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის უკანასკნელი დიდი შეთანხმება შეიარაღების კონტროლზე. ბაიდენის ისტორიული მოულოდნელი ვიზიტი პუტინის მორიგი მუქარის საბაბი გახდა. ახლა თავისუფალი სამყაროს ლიდერი პოლონეთის დედაქალაქ ვარშავაში პრეზიდენტ ანჟეი დუდას ხვდება და უკრაინის დახმარების სტრატეგიას განიხილავს. ჯო ბაიდენმა პუტინის ამ მუქარას არც კი უპასუხა.